ძალიან მაგარია მესტია მეგობრებო, აუცილებლად უნდა ჩამოხვიდეთ. მოკლედ დადგა ის სანატრელი და ნანატრი დღე. ეხლა ვართ მესტიაში, ჰაწვალის ცირში, სადაც შევიკრიბეთ ყველა, მომემზადეთ გადაღებისთვის. ფეხით გვიწევს ასვლა ზემოთ, რადგან კანატკარი კათიშვილი, რადგან ძალიან გვიანია და ხამია. თუმცა ჩვენ არ ვუშინდები დაბრკოლებებს. ავალთ ფეხით ზემოთ, იქიდან დავიწყებთ სრიალით და შემდეგ რასაც ნახავთ ყველას გაგაოცებთ. დაღლილი ნიკა, უკვე დავღალეთ 2 დღეა ვხმარობთ და კიდე წინა აქ გოგიტა ჩვენთან არის, გვეხმარება თხილამურზე სრიალებს და სრიალის დროს ძალიან დაგვეხმარება ისი თხილამურის სრიალის სკილები და პლუს გადაღების სკილები, რომლებიც დღეს ისწავლა. მარიტა გვიძლებს. ესენი არის ქვები, რომელსაც ვაპირებთ რომ ჩავდოთ ტრაქსაში, რადგან გქონდეს მეტი სიმძიმე და შეძლოს გათრევა ადამიანის. ოკეი, გავედით მოკლედ და დავიწყეთ ასვლა მთაზე მაღლა. წავედით. ავდივართ ზემოთ, მე და ნიკა, აი ნიკა. მივანეთ. და უნდა დავეშვათ ახლა და შევუერთეთ ტრაქსას. შემოვიყვანოთ ვიდეოში ახალი პერსონაჟი, ამჯერად სნოუბორდს გაათრევს. სნოუბორდიანს. პლუს ვიღებთ ამ შუთს დრონით. იდეაში მხოლოდ დრონი იღებს ამ დუბლს, იმიტომ რომ კამერით გადავიღეთ და მოდით ნახოთ რა გამოვა მოკლედ, მაგრამ ამისთვის საჭიროა ფეხით ასვლა. რადგან გვიანია. ისევ და ისევ. ლედები არის ესეთი ძალიან ლამაზი, მაგრამ სხვა მხრივ ძალიან სიმდიდრე. დავიღალეთ, წავედით. A few minutes later. სახე გაგზურა. ფეხით სიარული ვაფშე არ ასწორებს. ახლა დავეშვათ აქედან დრონი და დავაფრინოთ დრონი. მაგარია, როცა იღლები და თან ეს ყველაფერი დიდად არ გაწუხებს. აფრინდენ ჯიგრები, ჯერ ჩავისვე და მე დავუშვათ კამერა. წავედით. აუჩქარეთ დრონი. მოკლედ, მორჩით ერთ ლოკაციას, ჰაწვალის ძირში და დაგჭირდა დაახლოებით 3 საათი, 2 საათი რა. და ვაგრძელებთ ახლა ღამის პირველის ნახევარია. დავიღალეთ, მაგრამ მოვაგრძელებთ რა. თან ჩვენს ხელშია ესე ყველაფერი, ერთ მანქანაში ჩავეტიეთ, მეორე მანქანა გავუშვით და იმედი გვაქვს რომ გადავიღებთ კიდევ უკეთეს კადრებს. ეხლა ვიღებთ სამანქანო გზაზე, ანუ მორჩით სასიაო ტრასაზე გადაღებას და გადავდივართ სამანქანო გზაზე. ნახოთ რა გამოდივა. თოვასაც იწყებს, ინსპაირით ავფრინდებით და ღამის მესტია გვინდა რომ გადავიღოთ. Sounds good, dude. Yep. Look at. Şükür got shit. I got it. Love it.
დღე მეორე, დღეს განსხვავებით გუშინდელისგან თოვს და უფრო რაღაც სასიამოვნო გარემო არის და ნახოთ რა გამოგვივა მოკლედ დღეს. ეხლა ჩავლაგდით და ავდივართ ისევ აწვალზე. დღეს ღამე გვიწევს ბოლომდე მუშაობა, იმიტომ რომ დღეს გვაქვს ბოლო დღე მესტიაში. ხვალ დილიდან დავეშვებით თბილისში. ძალიან მაგარ ადგილას ვარ და ძალიან მაგარი ამინდი დაგვეთქვა. განახებთ ამ ყველაფერს. აი აქ. ძალიან მიხარია. აი ბიჭები ემზადებიან გადასაღებად. მანქანაშივე ვაწყობთ დრონს, იმიტომ რომ თოვს და ვსოლდებით თან. და ძალიან მომწონს ახალობა. შატლახში ვარ რა. წავიდა. ძალიან მაგარია მესტია მეგობრებო. აუცილებლად უნდა ჩამოხვიდე. რა მომივიდა ისევ. ამას ვერ ჩალიჩებოდი. თოქს გავუშვი ხელი, იმიტომ რომ შხარაწავი. რა გაუფრო? თავი ეს არ მაქვს? არა. ახტიო მაშინ. აგერა. აგერა. ბიჭო, თოქს გავუშვი ხელი რა. თოქს ხელი გავუშვი იმანას შეანელა და თოქის ქვეშ მომექცა და წამაქცია. თოქის ხეებ რა. გაუფრო შენ რა გამოიყენე. ხო, კაცი შეგვედინა. აუ ბიჭო, მაჯა პლიზ რა, ვონ მაჯა. აი ვსო, ამუშავე. დასვენება უნდა გასვა. წავედ. წამკარი რა. მე და გაკეთები და ჩავსავდი მონად. მაქსიმალურად შევძლებ, რომ იქამდე ჩავიდე. შესაბამისად. მე კარგად გააკ, აფრიზი გუკა გასწორ დადექი. იმაზე. და გაასწორი განათება. ეს დაგოქილი გონსა. გადადი. ბიშო გამოდი აქეთ, გუკასთან დადექი.
გონი მოვჭით. ღამის 3 საათია და გონი მოვჭით. გადავიდეთ ბოლო კადრიც მესტიაში და ბოლო გზა შეხვდა ძალიან სლიპინა რა. სამჯერ დავტოვეთ სახე. ეს მეოთხე იყო ბოლო. აბა მოკლედ გონი მოვჭით და ძალიან გვიხარია. მოგვილოცეთ. წავედით.